Sosyal ღონისძიებების გამართვაზე რეგულაციები გამკაცრებულია სოციალური ღონისძიებების ჩატარების ფაქტის აღმოჩენის შემდეგ. Გამქირავებელი 10000 ლარით დაჯარიმდება. Კანონ დარღვევის განმეორების შემთხვევაში კი მის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმე აღიძრება. Დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის იმერეთის სამმართველოს ხელმძღვანელი აცხადებს, რომ სოციალური თავშეყრის ადგილებში ვირუსი მალე ვრცელდება, ამიტომ აღნიშნული შეზღუდვის არსი ყველა უნდა გაითავისოს. Alternatifat gavaketot metki ესე ბინების გაქირავების თემას როდესაც ვსაუბრობთ გარკვეულწილად ეს ერთგვარი სექტორმა გამოძემნა ვთქვათ გამოსავალი რომ ბინებს აქირავებდნენ სადაც მე სხვადასხვა ტიპის ფართები იმართებოდა ხო იქ რამდენი 20-30 ადამიანი იყრიბება და ხანგრძლივი დროის განმავლობაში ცირე ზომის ფართში დიდ დროს ერთად ატარებენ რჩებიან შესაბამისად რისკი დამეთანხმებით რომ არის მაღალი იქ ერთიც რო იყოს ინფიცირებული თუნდაც უსიმპტომო გამოხატული ფორმით რომ როგორ შეიძლება იმერთმა გაავრცელოს 20-30 ადამიანში და რა შეიძლება მივიღოთ აქედან გამომდინარე ხო წარმოგიდგენიათ და ამაზე რატო არ ვფიქრობთ ამაზე რატო არ ფიქრდებით სანამ ვაკეთებთ თქვათ რაღაც განცხადებებს თითქოს ვიღაცა მათ ბიზნეს ხელს უშლის. Არავის არ უნდა ეს დამერწმუნეთ,